Is 45 წლის გახდა და უკვე 9 წელია საქართველოს პრეზიდენტია. Ალბათ არც ერთი ქართველი პოლიტიკოსი არ ყოფილა ასეთი პოპულარული და წარმატებული ასეთ ახალგაზრდა ასაკში და ალბათ არც ერთ ქართველ პოლიტიკოსის ირგვლივ არ გაჩნდა ამდენი კითხვის ნიშანი ასეთ ახალგაზრდა ასაკში. Მიხეილ სააკაშვილს გუშინ წინ პრეზიდენტის რანგში ბოლო დაბადების დღე ჰქონდა და ჩვენ შესაძლებლობა გაგუჩნდა სწორედ ამ დღეს დაგუსვა პრეზიდენტისთვის რამდენიმე კითხვა, რომელიც წლების განმავლობაში დაგროვდა. Ai? Aha. Ei, să rămâi în acel moment. Nu, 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 să tu zici modul de hartie, da? Aha, modul și gaxi. Ai în acel moment, în acel moment. Nu am fi la magari, ai în acel moment. Certat nicușa gaz, casietități. Ara guax, popune, baroc și dat, ksiri urtie, tova ara guax, vera guax, dacă vulei, da, ce mi-am pus dacă vulei, coada dacă vulei, bivățaș. Magram, certat, ghiți, mosvena, magram, gata, scotile, mi-am dat, au citat, mi-am dat, scotile, mi-am dat, mi-a mas, pa, șobi, da, nu scotile. Ezeți, mi-am zis, gata, scotile, mai go. Tunța, vedem, mi-am gândit, de ce am să dau, nu, ce-ar să vreau să arga cu rubia. Imitom romai politici, sunt interesiți, când am avut șobi, da. Dar le-am dat, ai go, rusul, ghid, haru, e sau nu, ai rusul, gazete, vei, sunt, dar o să-i ghid, hati, tunța, mă ungi de plăti sau nu. S-ar tu jogor ca să-l tolm, pentru că nimic a bătut pe trei, jogor a rnișnu. Ai, bebia ceva, ce am avut, dar nu, gocebi, jarș. Jarș. Da, rachit. Hajakulebi. Da, am misi megobrebi, sașinele actuale, bulebi. Hajakuri, hajakuri. Megobre, sașinele, tiaris, opițele, de praful și chem. Se rogur și le iuta. Am să am o poză, mi se spune, mă gândesc. Pactie. Mihol și nu ești mai cum. Adamiane, mi-e pater patarat, e nizgamo, e vizcheben, ragața ziritați. Mi tu vezi cartul de emoțiuri, halfie, ci da, e la gata, e tutir, e la gata, când scobile, pe cei mai bebri name, nu știu, nu ani gada va acolo, tot ce cer. Mai grame scoate pe daiți, mine. Nu se vede pe ce zic, ar. Te vii rogoli patara asta, cartul. Marginul va trebui să marginul va. Ce mi iniția dimitri, voi să stai pe unii ragața. Da, e să nu cheltui investiția. Nu, dau diodit, mă cau, dar ai mai mult bani, ca să stai, dar ori octombrie îți gace. Business, da, sacme, sacme, gasa copiet, mai zic. Imitor, e să ori o motivație, e să dar gamoți. Ha, mie mă gândesc, business, sa tu ar vrea lucru. Mă vrea lucru, ima și ro, rogram, gol, dar ce uzo, hele, infrastructura, ro, ai spamul, ai spamul al mogotan, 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 Business-ul და სახელმწიფო ერთი იყო ამის შესახებ ლაპარაკობდა და ბევრია განსაკუთრებით 2 ოქტომბრის მერე მე პრაქტიკულად არც ერთი ჩვენი თანამდებობის პირი ნუ შეიძლება მე შეიძლება ვიღაც გამოაკლეს ამ დამდოთ გაჩნდა და შეიძლება გაირკვეს მე ეს არ ვიცი მაგრამ რაც მე ვიცი და მე ამას ვაკონტროლებ ყოველთვის ძალიან მკაცრად ნამდვილად არ გამიდრება კიდე დაიჯერეთ და კიდე არა ბევრი ადამიანი ესეთი ალბათ ვიღაცა როგორც ყოველთვის მაგრამ რამდენი ეგეც ახლა ჩვენ ხალხს ვიჭერთ Parlamentul este randinime ceurit da vicinit. Corupția este vicinit. Ei, am idiot, de cu alea scavia, nu tot ce am făcut rachtem. Da, mere, ca o cată, uite, el ca uite ce trebuie naș. Ai hai sau se bai, hai rodis, mi-am venit să-l mai gândesc, ai să-ți lamazi, si lamazi, când mă dau cu alea scavia, ce ai să-i uiți, ce să-i uiți, ca a cate pe ea. Acum am gândit că am zis, da, bisi, uite, ce smuhal, ca am zis, da, bisi, centri, ca a cate pe ea. Da, mi-a dat și eu, hai, doamne, să-l rachtem, am zis. Ai hai, Ah, uite, da, tu s-a făcut eu, mă. Oare, mă.
ეს ამის გაკეთება ის მოასწარეთ, ვარა დახურეს. ეს არის ყველაზე თანამედროვე შენობა საქართველოში. და ემსახურებოდა იმას, რომ ჩვენი პროკურორები გადამზადებულიყო, მოსამართლეები გადამზადებულიყო, იუსტიციის სახლის თანამშრომლები გადამზადებულიყვნენ და სემინარები ჩატარებულიყო და თან ყოფილიყო სასტუმრო ტურიზმის შემოსავალი, იმიტომ რომ პროდუქცია ხონდა გაკეთოს ხალხმა. ეს ხო მთავრობის აგარაკი არ ყოფილა. იყო ხალხისთვისაც და იყო ჩოულებრივი თანამშრომლების, ზრიგითი თანამშრომლების მომზადების ცენტრია. ეს რო დალაპარაკობენ რომ აგარაკებს იშენებდა პრეზიდენტი, აი ამას ვიშენებ. ძროხები შემოსულან უკვე. აღარ არის ტურისტები და მოსამართლეები და ძროხები არიან შემოსული. მაგრამ ისიც სურაკითხვას ვთავთ, ნუ აი ვისთვის აკეთებს? ხალხი შეგნი ვერ შევაძვირია. ბაბა, შეიძლება ხალხის დონეც იზრდება ხო განვითარებასთან ერთად და ხალხისაც მეტი შემოსავლები გაუჩნდებოდა, რომ შემოსულიყო. აბა, თუ არაფერი არ ვითარდება შემოსავლები, საიდან მოვიდეს? ნავთობი და გაზი ჩვენ არ აქვს ხო? საიდანაც ფული ხონდა მოიტანოთ? ხა, პრეზიდენტს ხელფასი ერთად არ გეხარჯება ხო? იმიტომ რომ არის ყველგან ბევრი რაღაც არის უფასუკად დაადგილება, ყובה რაღაცა, ამიტომ ეხარჯება მარტო ცოტა დასაცმელზე და ნანჩი დახარჯა სახლს. სახს რო უყურებს, სულ აქვს ზის ბატარეები და ამიტომ ყველაფერი ნახეთ რომ ზის ბატარეებით. სახლი თქვენი პროექტია? ჩემ პროექტი არ არის, მაგრამ იმ სტილშია რაც მე მინდა. ხა, სინამდვილე სუშიგით არის 60 კვადრატული მეტრი და ეს არის ყველაზე მაგარი ხედი მსოფლიოში. ნუ ერთ-ერთი. კარელოკის გაკრეფა ვერ მოასწარეთ, იმიტომ არჩენების შემდეგ ქთიშვია ჩამოთ რა თქმა. გაგონ დიმიტრის. აჰა, გავიწყე შენ დაჩაკვრა. აქ შეგიძლია ჩაკეტო ისე თუ სადმე ვინმე შემოგაკვდა რომელიმე ჩემიანი. თქვენ ხარ გავხართ ახლა ჩაკეტილს. რა გეგები ჩაკეტ? პოლიტიკურად. ხარა, მე ხა პირიქით გძობ ახალ ენერგიას, სამბერ ენერგიას გძობ, იმიტომ რომ რაღაც ვარიანტი დაბრუნდა 2002 წელი, დაბრუნდა ის ხალხი, ვისაც ჩვენ მასში ვებრძოდით, დაბრუნდა ამ შემთხვევაში ქართული ხალხის ხმით, მაგრამ ქართულ ხალხს ხო მოტივაცია ჰქონდა დაძულებული, არ ჰქონდა მოტივაცია რომ ესენი უკან დაბრუნებულიყო, მაგრამ დაბრუნდნენ. ძალიან ბევრი ტყუილმართალი დადის თქვენი და ბიძინა ივანიშვილის ურთიერთობაზე. მართლა პირადი წენა იყო, რამე მოხდა თქვენ შორის? არა, ნამდვილად არ პირადი მოხდა. ანუ ის მითები რომ თქვენ თხოვეთ რაღაც ბაცუმი კობულეთის შემოვლით გზის მშენებლობა და ხმაურიანი დიალოგი მოგივიდათ ერთმანეთში, ტყუილია. არასო ეს არ გუჩხუბია. უბრალოდ ესე მოხდა, რომ ალბათ რაღაც ფაქტორების გამო რომ პოლიტიკას უკავშირდება მაშინ, მაგრამ მე არ ვიცი ისა, მან შეჭყვიდა ჩვენთან ურთიერთობა, შეჭყვიდა, ხა არც არასდროს პრობლემა არ შეგვქრია მისთვის. ყოველთვის ჩვენ იყო ერთი мотиваცია, რომ ძალარი ერთობაში. და მე ვამაყობდი იმით, რომ შევქმნე რაღაც ჯგუფი, ყულა ცირე გამორაგდესებით ყველა იყო ვიღაცები გახდნენ, გამოხდნენ, მაგრამ თითქოს რომ აი მერტიანობის განცდა რომ ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ. რაღაც მომენტში ხო არ გაზარალად კიდეც ამ მაგალითად თქვენ ყოფილხართ ძალიან გაბრაზებული გარკვეულ სუბიექტებზე და მაინც არ გაწირეთ და ამან დაგაზარალა. კი, რა თქმა უნდა, ყოფილა რომ ყოველთვის მეორე შანსი უნდა მიცი ადამიანს, მესამე. ნუ ახლა გერბლიანის მომენტში მაგალითად რამდენიმე იყო ესეთი მომენტი, მარტო გერბლიანი არ იყო. აა ბოლო წლების განმავლობაში როცა ნუ აი აშკარად ცუდ რაღაცას ამქონდა საქმე. ეს იყო ერთ-ერთი ყველა ძიება ბუნებრივია. მე ესე გერბლიანის ისტორია გავიგე. უცხოეთში ვიყავი მიუხენში. აი მეორე დღიდან რომ ჩამოვედი დაურეკე შინაგან საქმეთა მინისტრ ქალაქის პოლიციის უფროსსაც, მეც იყო მაშინ თუ ვინც აგებდა პასუხს და უხარო სასტრაფოდ იპოვეთ, იმიტომ ტელევიზორში ჩანდა, ნახე რომ გირგულიანის ბაბუა გამოვიდა და თქვა რომ ჩვენ იმედი გვაქვს სახელმწიფოს რომ გამოიძიებს რაღაც ადამიანს ესეთ რაღაც ამბობს. თან ჭორება დაიწყო სიარული და ტრაგედია იყო ნამდვილად, იმ გირგულიანის ტრაგედია იყო, დედამისის ტრაგედია იყო. ბაქის ისტორია მართალი გითხრათ, მაშინ მე მაინ და მაინც კარგად სამწუხაროდ არ ვიცოდი და ეხაც ბოლომდე არ ვიცი რა მოხდა. ამიტომ რა ხო და ამიტომ ვინც იყო იქ ყველაზე გამოიძიეს, ესე არ არის რომ აი ხა იძახე რომ ისეც იყო, ესეც იყო, ესეც იყო. რასაც თქვენ მეკითხებით რა, ყველაზე გამოიძიეს, არც ახალა ეს არავინ არ დაფარებდა ხელს. რაღაც ყველაზე გამოიძიეთ, რაც მე ვიცოდი, ყოველ შემთხვევაში რა ინფორმაციას მე მიმწოდებოდა ხელი. უბრალოდ მე სხვა რაღაცა მოხდა. ამ თემამ ისეთი პოლიტიკური ელფერშიც. ისეთი იმდენად ეს თემა დატრიალა მათ შორის საგნებულად და პოლიტიკურ მიზნებისთვის, რომ უკვე ყველაფერი გახდა პოლიტიკური. დავინახე, იმათაც აღარ აინტერესებდათ ამ კონკრეტული ადამიანის ბედი, მისი დედამის ბედი, რომელიც გარდაიცვალა, გადაყვან ყველაფერს, აღარ აინტერესებდათ. სხვა რაღაცა ხდებოდა. და ერთმა კითხვა ახლა, რომ ესე რომ არ დაეხოცა თუ ვერ მოვიდოდი თანასარობაში, შედა ხა ეს არ არის კარგი. საერთოდ ამ მეთოდებით რამის მიღწევა კატასტროფა. თუმცა რა თქმა უნდა, ხო, ჩემთვის ეს ძიმე მომენტებია ყველა. ერთი ყველა ყველასგან იხლება და
am tarobis gan, albat chem ganats, khalkhi tsu ragats berit chem gi daigala da es punebrivia, tumsa es anishnas ro radi sheileba da gi daigalos da mere sheileba ise mogenatros. Am tkuen khalkhze ara khart kaprazeb. Me pikop taval faktori iqo moutpenloba. Meti gvinda qolts upro chkara. Me var qolas moutpenla, amito qolas kargas mesmis kartveli khalks. Sheileba iqos misi motivatsia. Mets kartveli var da mets mak eseti khasiati. Amito qolaperi mita chkara dges gadaudeblat da Mereu copilul care s-a schiut, statisticul nu are politica și nu are copilul care vrea să facă mulți lucruri în colonă. Deci, ce da, pe care mă duc? Arhitectura gândiu de marco când aștept pe arașenda, am cunoscut ce mi arhitectura vine montes. Mă înșurăm moare, ho, moșe moare, am atât vin meda, tham și ceau vin aici, am zinat ho. Aici cu așa de gău cu ala bucșnari, gău axalu vin aș, aici ne patere bia, merge bia. Ese niari, ese gii, e ca experimentele, kisi, chardonnay. Da, şemde ki kneba ise ki Cabernet Sauvignon da Merlot. Nu a xamis ce de baram deli metelul sa bot car formaci eu cos magram. Momoli simet alu cargat. Te sei rachan vei la swashi de bese cu a doua cargat i kneba. Sa iro curtez patera. N-a gavis sa chem tipos gaz de sa suna dro. Ram deli metel. Olazem chiarulebis, olazem mahul gonierebis, olazem sasatiloebis, lis ce ma jamebeli concert. Unda mă uit, n-am eu nevoie, mi-e tot amor, uite, sunt două ori, unde da zgepice bida, am zgepice bida, am așa. Lisa, uite, sunt un robot, nu poți gândi.